თუ ბავშვი სკოლაში სწავლობს პატიებას, სიყვარულს, თუ აქვს რწმენა, თუ იმედს გრძნობს, მე ყველაფერი კარგად არის. წინსნეკი 1 2 3 სპორტში გაკვეთილს და თუ აქვს კარგი ამინდი, გამომხნევებელ ვარჯიშებს ვატარებ, შემდეგ გავითვლით და ვთამაშობ. ესა, ესა, გადის ესა. და შეხამგელი. როც არ ყოფნით ბავშვები და ძირითადად სულ უნდათ რომ მეც ვითამაშო და ხშირად მაქვს ყოლმე მიწვევა, მას მოდით. ამ დროს ყველაზე ბედნიერები არიან, ასე მგონია, როცა მეც მათი დოლი ვარ და მათთან ერთად ვთამაშობ. სახლში როგორი პრობლემაც არ უნდა მქონდეს, აი იმ კარს რო შემოვალ, უკვე ყველაფერი მავიწყდება. ბავშვებს გარეშე მართლა არ შემიძლია. ჩემი ბედნიერება არის აქ. მარჯვნისაკენ 1 მე ვარ მეგი კაპანაძე, ვასწავლის ზემო შაქშაქეთის დაწყებით სკოლაში. მყავს 4 მოსწავლე, 2 პირველ კლასში, 2 მეორე კლასში. არის კლას კომპლექტი და კლას კომპლექტში ვმუშაობ 23 წელია უკვე. იყო და არა იყო. ეს საგაკვეთილო სივრცეში წარდება 2 გაკვეთილი. აქ არის მართალია 4 ბავშვი, მაგრამ არის 2 გაკვეთილი. 2 პროგრამა. უნდა გახვიდე მიზანზე აუცილებლად და უნდა ჩაიტიო 35 წუთში. დავდივარ ხაშურიდან. ყოველ დილი 9 საათზე აქ უნდა ვიყო. 2 ტრანსპორტს ვიცვლი. მოვდივარ მარშრუტკით და შემდეგ მოვდივარ ტაქსით აგარიდან აქამდე. საკმაოდ დიდი გზის გავლა მიწევს და ეს არის ალბათ საშუალო 18 კილომეტრი მაინც. ჩემი სახლიდან სკოლამდე რომ მოვიდე. მაგრამ მოდივარ შემართებით. ოღონდ მართლა ხშირად მიფიქრია რომ დავწოლილი ვარ, ვაიმე რა საშინელი ამინდია, ხარ სკოლაში რა წავა, მაგრამ როგორი ცუდი ამინდიც არ უნდა იყოს, ჩემი დილა ყოველთვის არ გაზაფხულის თბილი მშვიდი დილა. მოდივარ მხნედ და ბედნიერი, იმიტომ რომ აქ მელოდებიან ბავშვები. არ შემიძლია, ვერ დავაგვიანებ, ვერ უღალატებ, აი მართლა გულწრფელად ვამბობ, არ შემიძლია. ხშირად არის ხოლმე ისე რომ დაფაზე რომ წერ, შეცდომას უშვებ. შეგნებულად, იმიტომ რომ ბავშვი მიხვდეს რომ უშეცდომო არავინ არ არის და შეცდომის დაშვება არ არის კატასტროფა და არ არის დასასრული. მე რომ და გამოასწორო და ვცდილობ მაგალითი მივცე რომ შემეშალა, მე რა მოხდა? არა უშავს, რა მოხდა? გავაგრძელოთ, უფრო ლამას დავწერ, თვალნახე რა კარგად დაწერ. გოჩა, ძალიან კარგი გოგო ხარ. ლუკა გოჩა, შემეშალა. აი, ასე მოყვარდა. არ არის აქ დიდი სკოლა. არიციან სართულიდან სართულზე როგორ უნდა ავიდნენ, არიციან დიდ გარემოში როგორ უნდა იყვნენ. არ გვაქვს საკონცერტო დარბაზი, სადაც შეიძლება რომ თქვა სცენაზე გამოვიდნენ, მაგრამ ვცდილობ იმის მინი მოდელი გქონდეს აქ ამ პატარა საკლასო სივრცეში. ყოველი სიკეთის შემდეგ უნდა თქვა მადლობა აუცილებლად და მადლიერება გამოხატოთ. მისალმება ყოველთვის გვაყენებს კარხასიაზე. როცა ღიმილის ამბობ გამარჯობა. ყველაფერი კარგად არის. ყველაზე მეტად იცი რა מחარებს? ამ ბავშვების გაცისკრომნებული თვალები, რაღაც ახალი რომ მომაქვს, რაღაც ახალს რომ ვაჩვენებ და ძალიან რომ უხარია. დავთვალოთ 10-ის ბიჭი. 10 20 30 40. როცა მოხისი სკოლაში გადადიან და მე იქ მასწავლებლები მეუბნებიან საგნების მასწავლებლები, რომ ეს ბავშვი ძალიან კარგია. ჩემი შრომა თურმე დაფასდა. მეშინია მაგ დღის, როცა ვფიქრობ, რომ მე შეიძლება აღარ ვიყო მასწავლებელი, რა უნდა გავაკეთო? სხვა სფეროში ჩემი თავი ვერ წარმოამდგენია. ლუკა, რიგში მარცხნიდან სანამ შემიძლია, სანამ აზროვნება მიწყობს ხელს და ალბათ ვიზუალიც მიწყობს ხელს, ალბათ უნდა ვიყო სკოლაში, უნდა მქონდეს კლასი, უნდა მქონდეს გაკვეთილები, რომ მე ვიყო კარგად. ვიყო მხნედ. აი, არ დავყარო ფარხმალი და ყველა სირთულეს გავუმკლავდე. მინდა სამომავლოდ რომ სოფელში ბავშვების რაოდენობა გაიზარდოს. ძალიან გული მწყდება, რომ სოფლებიც არ იელდება. მართლა ძალიან მწყდება გული და ეს ალბათ ნიშნავს ქვეყნის დაშლასაც. თუ სოფელი ძლიერია, მე რა ქვეყანა ძლიერია, ასე მგონია.